მშვიდობის ლოტოს მოყვარულნო და მინდა გითხრათ, დიახ, ჩვენი ონლაინ ეთერიც პარალელურად გრძელდება და მთავრდება ფეხბურთის მატჩი და ვულოცავ საქართველოს ნაკრებს ამ ორ მატჩიან სასწაულ გამარჯვებას, იმიტომ რომ მატჩი ჯერ არ დამთავრებულა, მაგრამ არა მგონია რომ რაღაც რადიკალურად შეიცვალოს. ყველას ვულოცავ საქართველოს ნაკრების გულშემატკივრას და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით მეგობრებო დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის. დღეს გვაქვს 2345 ტირაჟი 113 000 ლარზე მეტი ჯეკპოტით მეგობრებო, აბა ვნახოთ 3 2 1 ჩვენ დავიწყეთ და მინდა გითხრათ, არ გამოვაცხადე მეორე კატეგორია, იმიტომ რომ პარასკევს მე და ანანო ერთად რომ ვიყავით ეთერში, სწორედ აი იმ ეთერში გათამაშდა მეორე კატეგორია 59651 ლარი და შესაბამისად მეორე კატეგორია ჯერ ეხლა ნელ-ნელა იკრებს ფეხს, ხოლო ჯეკპოტი 113 000 ლარზე მეტი გვაქვს და დავიწყეთ ჩვენს ონლაინ ეთერს რომ მორჩებით, ალბათ ფეხბურთის მატჩიც მორჩება და შემდეგ დიდი სიხარული იქნება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. კიდევ ერთი 27. პირველი ბურთი ჩვენთან არის 27 2345 ტირაჟი დავიმახსოვროთ. რვიანი, მეორე ბურთი ჩამოგორდა რვიანი და 27-ის მერე 8 გვაქვს მეორე ბურთად, უკვე ორი ბურთი ცნობილია და მესამე ბურთის მოლოდინში ვართ. ასე ვამბობ, მესამე ბურთის მოლოდინში ვართ და ასე ვიყავით და არ გვაცდიდნენ გოლიდან გოლს, ისე სწრაფად იტანდნენ სიხარულს ჩვენი ფეხბურთელები კარგია, კაი მატჩია. ჩვენთან კი 13? კი ბატონო, მესამე ბურთი არის 13, სამი ბურთი უკვე ცნობილია, მეოთხეც ამოვიდა და ჩამოგორდება ახლა 19-ია, თუ არ ვცდები? კი ბატონო, 19-ია მეოთხე ბურთი და ერთი ბურთის მოლოდინში, ან ოქროს ბურთის მოლოდინში ვართ ახლა და ვნახავთ 2345 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და დაასრულა ერთიანმა, კი ბატონო, ერთიანმა დაასრულა საბოლოო კომბინაცია 2345 ტირაჟი და გადავიმეოროთ. წავიდა. 27, 8, 13, 19 და 1. 27, 8, 13, 19 და 1 შედეგების მოლოდინში ვართ და ამ დროს რას ვამბობთ ხოლმე? დიახ, ჩვენი YouTube არხი უნდა გამოიწეროთ, რაღა თქმა უნდა და ლოტო.გ მეგობრებო, ძალიან მაგარი საიტი, სხვათა შორის ლოტო.გ-საც უყვარს ფეხბურთი. მოკლედ, ველოდებით შედეგებს და საქართველოს ნაკრებს ფეხბურთში კიდევ ერთხელ ვულოცავ ამ ლამაზ გამარჯვებას და წინა გამარჯვებასაც და ამ გამარჯვებასაც და სულ ასე გამარჯვებებით და ბევრი გოლების გატანით ყოფილიყავით თამაშიდან თამაშამდე. 566 გამარჯვებული მთლიანად ტირაჟი, მეხუთე მეოთხე კატეგორია, დღეს მესამე კატეგორია სამწუხაროდ არ გათამაშდა. ასეთი ამბავი იყო ხვალ, მე სულ რამოდენიმე დღეში დაგიბრუნდებით, აბა ყველას მოგება.